არ ვიცი, რა ვიცი, რა გითხრა, ვინ არის, რა ვიცი. ანტონო ბოლაშვილი არის მაჟორიტარი დეპუტატი ასპინძა ბორჯომიადიგენი ახალციხის. მისი საქმიანობის შესახებ თუ ხსენებ? არაფერი არ ვიცი მაგისი. არაფერი, აბსოლუტურად არც მაინტერესებს რა. დამაკმაყოფილებელი როცა რაღაცა იმას იზამენ, უკმაყოფილებს სურვი, ვისაც რა უჭირს და რა ის თუ არა, მე არ ყოფილვარ პირადად. და აიყვნე ცეკვის ისინი დააფინანსა რაღაც რაღაცები, ძალიან კარგია, ჩვენთვის კარგია. ინიციატივა ხო არ გახსენდება, თაც ბატონმა ანტონმა პარლამენტში დააყენა ამ 4 წლის განმავლობაში? აი არ ვიცი ენაცვალი მაგდენი, მე არ ვერ იმასწრები, არ ვიცი. არაფერი რა მახსენდება, არაფერი, აბსოლუტურად არაფერი, არაფერი. ერთი მოვიდა რო აღო ხმა მომეცი თუ ეხმარება ხალხს, რა შეუძლია ეხმარება? რამე ხوار გახსენდებათ ერთი კონკრეტული მაგალითი შემთხვევით, აი დახმარებაში რას გულისხმობთ? ნუ ახლა ამასთანავე ექსკურსიაზე იყო ბავშვები წასული თურქეთში, დაეხმარა ბავშვებს ავტობუსის გადახდა. ინიციატივა ხوار გახსენდებათ რაიმე აი ასპინძასთან დაკავშირებითაც უშუალოდ პარლამენტში დააყენა? არ ვიცი გენაცვალი, ეგ არაფერი მე. არაფერი არ ვიცი. არ ვიცი, არაფერი, ისეთი არაფერი არ მსმინი. ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი კარგად დააკეთებული და კაი კაცია. სხვა რა გითხრათ ახლა? უშო. ინიციატივა ხوار გახსენდება თქვათ რაც დააყენა პარლამენტში, თუნდაც ასპინძასთან დაკავშირებით. რავი, ალბათ რო კეთდება ყველაფერი, ალბათ ეგ აკეთებს, მერი აკეთებს, ყველაფერს აკეთებენ. შეხვედრა, რო შეხვდეს ეხლა გზაზე, შეიძლება ვერ თვის. იმიტომ რომ არ მქონია ესეთი საქმე, რომ მისულიყავი და ან საუბარი გემეკეთებინ, ან მე მეცხოვრამდი. აი, ჭედაობა იყო, ყველა იმაში მიდიოდა ინტერვიუს აკეთებდა, რომ მესხეთში ასეთი ძღეობა არისო და სხვა რა, ვერაფერს აღარ გეტყვი. არაფერ არ მახსენდება ეგები, არაფერ არ. ისუათად რომ მოусმინო იმასა, მოამბეს. ან რუსავიურს. სამ მახსოვს რომ წამლების თაობაზე აქტიურობდა და მის შემდეგ ფასებმა დაიკლეს აფთიაქებში. მახსოვს რაღაც ეგ გამახსენდა უცებ. არა, მე პირადად არანაირი არც შეხება მაქვს, არც გამარჯობით არ ვიცნობ, უბრალოდ ვიცი ვინც არის და ძალიან ბევრ სიკეთეებს ლაპარაკობს მის შესახებ ხალხი. მისი ინიციატივით ზოგადად ჩვენ სოფელში, ჩვენ სოფელს არ ქონდა მაგალითად მაღალმთიანობა. ამთიანობა მოგვენიჭა. დასალევის წყლის პრობლემა იყო, ნუ ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, მოგვარდა. აგერ გზა არ იყო, გზა გაგვიკეთეს. ბატონიატორის მუნიციპალიტეტის. ანუ მაგის ანუ ეგროა სამსახურში, ასე ვთქვათ, იმის პერიოდში და ეხა დანარჩენი ზოგადად. პარლამენტში ხوار გახსენდებათ აი რაიმე რაც წარადგინა ასპინძასთან დაკავშირებით? მაგდონის ეხლა პოლიტიკოსი და პოლიტიკაში ჩახედული ადამიანი, სიმართლე რომ გითხრათ, არა. გავიცი, რამდენჯერმე იყო ეხა ზოგადად ჩვენ სოფელში და ეხლა ზოგ მარტო ჩვენი სოფელი ხო არ არის, ამხელა რეგიონია და უბრალოდ ყოველდღე აქ ვერ ივლის ახლა ასე რომ ვთქვათ. რომიც ახლა შენ უთიერთობა არ მქონია, მაგრამ როგორც ლაპარაკობენ, კარგიაო და კარგი რო არის, ვერ იმუშავებს მაგდე ხალხს. ძალიან კარგათა, ძალიან კმაყოფილია მთელი რაიონითა, ყველაცა ყველას ეხმარება. ჩვენ კმაყოფილები ვართ. ხო არ გახსენებათ რაიმე ინიციატივა რა? არაფერი, არაფერი. არაფერი. იცი რა ქალბატონო, ეხლა ჩვენ არ ვმუშაობთ შიგა და აი მაინც თუ რამის გავიგებთ ან ტელევიზორიდან ან რამიდან. რავი, რაც მუშაობს, არაფერი დაბრკოლება არ ქონია მანკაც, მუშაობს კარგად. შვილი 99 წლის ქალი, ზივარ სახში. მაგრამ რა ინფორმაციაც მოგდეს, ძალიან კაი კაცია და მე მივეცი ხმა, მაგას რატო გეწვი? ჩემშილს ობოლაშვილი ყავდა, ექიმირვა ამხანაგი და ობოლაშვილის ხათრის ვიცარა. ობოლაძე ანტონ ობოლაძე, კაი კაცი, უმაღლესი დახმარება, ეხმარება ხალხს, პატივცემს, აკეთებს აქ რაც შეიძლება რაიონების საქმეს და მეტი რა ქნას ახლა, რა ვიცი. ხარ გახსენდებათ ბატონო რაიმე ინიციატივა, აი რაც თქვა პარლამენტში წარადგინა? ეხმარება ამტყოფებს და სულ ყველას რაც შეიძლება და რავი, ეგ მეტი ახლა არ ვიცი, რავი.